მოგესალმებით მეგობრებო. მე წინა ვიდეოში გითხარით, რომ ამ ობიექტზე მოვედი პლინტუსების დასამონტაჟებლად. როგორც ხედავთ, დავიწყე დამონტაჟება. შეხედეთ. აგერ აქეთაც დავიწყე. აქ ახლა ზომები მოჭრილი არის, უბრალოდ მიმაგრება არის საჭირო და გადავაწყდი ერთ პატარა პრობლემას. შეხედეთ ახლა რაში არის საქმე. აი უყურეთ. აი ეს ნაწილი აი იქამდე დაახლოებით 30 სანტიმეტრი არის, ძირიდან თუ არა 40-იც. ანუ კედლები სველდება, რის გამოც ვეღარ ვახერხებ მე გაგრძელებას პლინტუსების დამონტაჟებისას რა, არ იღებს სისველე სილიკონს და უკან მიძვრება. ხო და ეხლა დღეს დაბარებულები არიან ბიჭები კომპანიიდან მოვლენ, დაადგნენ გამომწვევ მიზეზს, თუ საიდან მომდინარეობს ეს ჟონვა და შემდეგ მოხდება პრობლემის აღმოფხვრა. თუ მაგალითად თქვენც გჭირდებათ მსგავსი ტიპის დახმარება, არ იცით საიდან გამომდინარეობს სისველე, საიდან ჟონავს წყალი, დამიკავშირდით და მე დაგაკავშირებთ კომპანიას, ვინც ამ პრობლემას დაადგენს და დაგეხმარებით, დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. აბა წარმატებები ყველას, მშვიდობიან დღეს გისურვებთ.